არასამთავრობოთა კოალიცია საზოგადოებრივი ინიციატივის წევრებმა სოფელ დვანში საოკუპაციო ხაზთან აქცია გამართეს. კოალიციის წარმომადგენლებს მსახიობებიც შეუერთდნენ. აქციის მონაწილეებმა რუსეთის მხრიდან საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ქართულ სოფლებში მავთულხმართების გაბმა გააპროტესტეს. აქციის მონაწილეები მცოცავი ოკუპაციის ფონზე სოჭის ოლიმპიადაში საქართველოს მონაწილეობასაც ეწინააღმდეგებიან. კოალიციაში შემავალმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა აქცია დვანში გაეროს დღეს დაამტხვიეს. ჩვენ სიამოვნებით შემოვერთით ამ აქციას და აუცილებლად გვინდა რომ გავაპროტესტოთ ოკუპაცია და თავისთავად ეს ოკუპაცია ბმაში არის ოლიმპიადასთან. მოგეხსენებათ რომ ოლიმპიადა არის მშვიდობის თამაშები და თუ ვინმე ჩათვლის და იტყვის რომ აი ახლა აქ არის მშვიდობა, იმის სინდისზე იყოს გადაწყვეტილება, რომ როდესაც მოაწერენ ხელს ოლიმპიადაზე წასვლას და მონაწილეობის მიღებას. დღეს არის გაეროს დღე, დღეს არის მსოფლიოში მშვიდობის დღე. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები ჩამოვედით დღეს აქ ეგრეთ წოდებული საოკუპაციო ხაზთან, რათა კიდევ ერთხელ შევახსენოთცივილიზებულ სამყაროს, რომ ჩვენ აგრესორი სახელმწიფო გვიპირისპირდება ოკუპაციით და მოვუწოდებ გაეროს წევრ სახელმწიფოებს და ჩვენ მეგობრებს, სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეებს, რომ დაგვეხმარონ.